Ergizi Samartal Damsolebi, Oshis Mindebar, Rayonepsis, Spesoperatia Chatterbin, Tavdasu Samministers, Kanshadabit, Im Rayonepsis at the Vitarebam, Drom de Tazapulia, Tavdasu said the Samartal Damsol, Urgano, Bisheya, Rebulitanam Shomlebi, Imdrom de Derchebian, Vidrim Shidobasar Dam Garebin, Qual Commandantisati Mokpedips, Oshad, Chalabachi, and the Samministers Informati, Chetaka, Bishedega, Dazar Rebulta, Didinatili, Savatim Opopshigardaitola, Samedicin, Dazapulibs, Atasutras, Osta, Sama, Dazar Rebulmamiak, Hamakan Shudas, Ormusta, Totmati, Hospitalizabulia, Vitarebis Kamso, Biscam. Chinetic Elgizetiden, Sakutari Mokalake, Bisevacuatis to Semzadeba. Elgizachi ethnic complex attached treatment am de Adamianiam Sopla Shetakebe at Kilubri Mokalakeps at the Uzbek Shores Paraskevishem, the guards of the Bakuranashim, the remove the Neps Rusetis president, it's come with Maura. Ethnicur Niadakze Mokhtari Shetakebe Shedeka Tahu Putarao de Noba Ash treatment am de Kaizerta. Kwekme Samkretitim de Bare Oshis region, she Uzbek Ebtandapi Spirebebi, Samit Rehamis Kamaloba Shikatel deba. Ergizebi the Uzbek Ebits Ovenaft Omankan starts from in Magazios, Bazreps at the Sats Horrible at Pidips. Ergizetis Droebit Mantarubam Oshis the Jalalaba Disolkep Shisagan Gebund Gomare Bagamazada. Zimeda Shabe Bulebi Bishkek Shamokat Oshikadak et Ilexebi Amito Medico Sepsrayoni than Dajer Lebi Vergamokat. Ქსები გადაკეტილია ქუჩებში სამხედრო ოპერაცია მიმდინარეობს, ასე რომ ოშის დატოვება ამჯერად შეუძლებელია. Როგორც კი ქსები გაიხსნება, ჩვენ იქიდან დაჭრილებს გამოვიყვანთ. Იქ მათ მხოლოდ პირველად დახმარება აღმოგვიჩინეთ. Ik ერგიზელებს ცემენ, ერგიზელ ქალებს აუპატიურებენ, სახლებს წვავენ, ჩვენ ერთად შევიკრიბეთ, მაგრამ უზბეკებმა ცეცხლი გაგვიხსნეს. Ექიმებმა პირველად დახმარება აღმომიჩინეს და შემდეგ აქ თვითმფრინავით გადმომიყვანეს. Ერგიზეთის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ამ პერიოდის განმავლობაში საავადმყოფოებს დახმარებისთვის 1495 ადამიანმა მიმართა, მათგან 779 ჰოსპიტალიზებულია, ხოლო 602 ამბულატორიული დახმარება აღმოუჩინეს. Больная Асанова. Дробовое ранение. Რუსეთის პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევმა ყირგიზეთის გარდამავალი პერიოდის პრეზიდენტა როზა ოტუნბაევასთან გამართული სატელეფონო საუბრის დროს განაცხადა, რომ რესპუბლიკაში ეთნიკურ ნიადაგზე წარმოქმნილ კონფლიქტს რაც შეიძლება მალე უნდა მოეღოს ბოლო. Მედვედევმა შეშფოთება გამოთქვა იმის გამო, რომ პარასკევიდან ყირგიზეთში არ წლება სისხლიანი დაპირისპირება ყირგიზებსა და უზბეკებს შორის, რომელმაც უკვე 17 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. Მედვედევმა აცნობა ოტუნბაევას, რომ 14 ივნისს მისი ბრძანებით კოლექტიური უსაფრთხოების შეთანხმების ხელშეკრულების ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოების მდივნების კონსულტაციები გაიმართება. Მედვედევის პრეზიდენტის ნატალია ტიმაკოვის განცხადებით, სხდომაზე განიხილავენ ყირგიზეთში სამოქალაქო მშვიდობის აღდგენის საკითხს. Mevlut Çavuşoğlu saparlamento opozitsiis zarmamadgenlebs shekhda saobris tema amjerat politpatimlebi da 30 maisis adgilobrivi tvitmartvelobis archevnebi iqo opozitsiis tsevrebma evropis sabchos saparlamento asambleis prezidents archevno protsesshi aghmchenili dargvoebi da politpatimlebtan dakavshirebit taviant imosazrebebi gaatsnes. Ჩვენ გვჯერა რომ ოპოზიციის როლი პოლიტიკაში ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც სამთავრობო პარტიების. Ჩვენ განვიხილეთ საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმების არჩევნების საკითხი. Არჩევნებმა დემოკრატიულად ჩაიარა. Ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე რუსეთ-საქართველოს ომზე და იმ რეზოლუციაზე რომელიც ჩვენ მივიღეთ. Democratization process. Ხაზი გაუშვებს რომ რუსეთის ფედერაცია არასრულებს იმ რეზოლუციებს, არ რეზოლუციებს დასღებულოს ევროსაბჭო, საქართველოს ყველა ვალდებულებებს რომელიც დაიკითხა შეასრულა. Ეს ფედერაცია კი ელემენტარულად იმ კანონს ეგეთწოდებულ თავდაცვის შესახებ რომელიც არსებობს არაგზავნის ვენეციის კომისიაში რომელსაც ევროსაბჭოს რეზოლუციამ განსაზღვრა. Ჩვენ ყოველდღე ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენთან არ არის თავისუფალი დემოკრატიული ჩვენთან არ არის თავისუფალი სასამართლო სისტემა და რომ ჩვენთან არ არის დემოკრატიული სისტემა არჩევნების და ასევე მედიის თავისუფლებაზე ქონდა ძალიან ცელი საუბარი. ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ჩემი აზრით არის ის სასამართლო სისტემის დახვეწა და მართლმსაჯულების განვითარება ამ ქვეყანაში. Მივიღეთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტისგან სწმუნებულებანი იმაში რომ ეს ორგანიზაცია კვლავ მხარს დაუჭერს საქართველოს დემოკრატიულ ცხოვრებას. Ჩვენ თხოვეთ მას რომ პირადად გვიშვა ამ დგომლოს თომას ამარბერგის წინაშე და დაიწყოს დროული მონიტორინგი ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში და კონკრეტულად პოლიტპატიმრების საკითხთან დაკავშირებით.
Европис сабчо сапарламенту ассамблеис президенти Мевлут Чаушоглу დღეს რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრსაც შეხვდა თემურ იაკობაშვილს. Საუბრის თემები 2008 წლის ომის შედეგები ოკუპირებული ტერიტორიები და რუსეთის მხრიდან ნაკისრი ვალდებულებების არშესრულება იყო. Გარდა ამისა მხარებმა გაეროს საბჭოს რეზოლუციებთან საქართველოს შესაბამისობაც განიხილეს. Სტუმარი დღესვე წეროვანის ძიძულებით გადაადგილებულ პირთა ბანაკებში დემონებს მოინახულებს და ცხინვალის საოკუპაციო ზონაში ჩავა. Პარლამენტის თავმჯდომარისა და პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს Мевлут Чаушоглу 15 ივნისს შეხვდება. Европис сабчо сапарламенту ассамблеис президентис პირველი ვიზიტი საქართველოში 16 ივნისს დასრულდება. ჩვენი საუბრის თემა რა თქმა უნდა იყო სტრატეგიასთან დაკავშირებით ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და ევროსაბჭოს შესაძლო როლზე ამ სტრატეგიის იმპლემენტაციის საქმეში. მოგეხსენებათ რომ ჩვენი სტრატეგია პირველად წარუდგინეთ ევროსაბჭოში, იქიდან დავიწყეთ, ჩვენ ორ კვირაში დავამთავროთ მუშაობას უკვე სამოქმედო გეგმაზე. Ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ სამოქმედო გეგმის ამოქმედებაზე და მასში მათ მონაწილეობაზე. First official visit. ვიზიტი თემურ იაკობაშვილთან შეხვედრით დავიწყეთ. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან ის სამოქმედო და სტრატეგიული გეგმები განვიხილეთ, რაც სახელმწიფო აპარატმა აფხაზი და ოსი ხალხის მიმართ შეიმუშა. ჩვენ ხარს უჭერთ ამ გეგმას. ვისაუბრეთ მესხების რეპატრიაციასა და ევროსაბჭოს რევოლუციის ფარგლებში მხარეების მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაზე. Владимир Ваханиас და ევროსაბჭოს მისიის წინ შიმშილობა დაიწყო. ანული ვახანიას სოლიდარობის ნიშნად მასთან კონსერვატიული პარტიის წარმომადგენლებიც მივიდნენ. ოპოზიციური პარტიის წევრების თქმით, ვახანია უკანონო პატიმრობაში იმყოფება და მას თავობა პოლიტიკური ნიშნით დევნის. ვლადიმერ ვახანია 2009 წელს ზუგდიდში დააკავეს. მას ერთ-ერთი ადგილობრივი ჟურნალისტისთვის შეურაცხყოფის მიყენებაში დასდეს ბრალი. მოგვიანებით კი ამას იარაღის უკანონო დარებაც დაემატა. დღეს დაიწყო შიმშილობა ევროსაბჭოს ოფისთან. პოლიტპატიმარ ვლადიმერ ვახანიას და 58 წლის ქალბატონმა ნანული ვახანიამ. ვლადიმერ ვახანია არის ერთ-ერთი პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც დაპატიმრებული იქნა შარშან ზუგდიდში საქართველოში მიმდინარე საპროტესტო აქციების ფონზე. მას წაუყენეს კარგად ცნობილი და გავრცელებული ბრალდება იარაღის უკანონო შენახვის შესახებ. ჩვენ ვთხოვთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ განახორციელონ გადაუდებელი ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე. ის ნაბიჯი, რაც გადადგა ქალბატონმა ნანულიმ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ უკიდურესი ნაბიჯი იმის გამო, რომ სხვა საშუალება სამართლიანობის აღდგენისა მან აქამდე ვერ მონახა. მე ვაპირებ უვადოდ, სანამ არ მიიღეს იმის ისეთ მას გადაწყვეტილებას, რომ ჩემს მო გაუშვან რა გათავისუფლეს. სანამ გონება მაქვს. ლეიბორისტული პარტია პარლამენტში სადებუტატო ჯგუფის საკანონმდებლო ინიციატივის საბოლოო რედაქციას შეიდან. შალვა ნათელაშვილის განცხადებით საქართველოსში მოქმედი დიქტატორული რეჟიმი სამართლებრივად იცავს უმაღლეს ელიტას, ეკლესია კი იურიდიულად დაუცველია. ლეიბორისტების თქმით ხელისუფლება ღვთისმსახურებისა და რელიგიის წინააღმდეგ ბრძოლას განაგრძობს. ჩვენი არსებობის გარანტი ჩვენი ეროვნული ნულაპარაკობთ ამას. დღეს პარლამენტში იგზავნება ლეიბორისტული პარტიის სადებუტატო ჯგუფის საკანონმდებლო ინიციატივის საბოლოო რედაქცია, რომელიც ითვალისწინებს სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობას, ადამიანთა რელიგიური გრძნობების, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიისა და ღვთისმსახურთა შეურაცხყოფისათვის. ამასთან ეს კანონი ხელყოფისაგან იცავს საქართველოში მოქმედ ყველა მსოფლიო რელიგიურ კონფესიას. ვნახოთ, თუ სააკაშვილის ხელისუფლებას არ სურს დაჯავშნოს საკუთარი ადგილები ჯოჯოხეთში, ყოველგვარი ხრიკების გარეშე ამ კანონს მიიღებს უმოკლეს ვადაში. სამედიცინო უნივერსიტეტში გამოცდაზე არც მეორე ჯგუფი შედის. ყველა რეზიდენტს ადმინისტრაციასთან მსგავსი ბრალდება აქვს. მათი თქმით 223 რეზიდენტისთვის 83 ადგილია გამოყოფილი, რის შესახებაც მხოლოდ დღეს შეიტყვეს. ამ დრომდე კი იცოდნენ, რომ ადგილები შეუზღუდავი იყო. პრობლემზე სასაუბროდ ცოტა ხნის წინ ვიცერექტორთან 10 რეზიდენტი შევიდა. ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია კი მინისტრის აპარატის უფროსმა განმარტა. რეზიდენტები უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსთან დილიდან დგანან. მათთან გასაუბრება უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ გასული წლის დეკემბერში გაურკვეველი მიზეზების გამო გადადო. დღევანდელი საუბრების შესახებ კი ადმინისტრაციამ მათ მხოლოდ ერთი კვირით ადრე აცნობა. ეს არის საექიმო სპეციალების ბაზების მოწმობა, რომელსაც ეს დათმოლია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ბეჭედი ფალავაძისა და ჯანდაცვის მინისტრის მიერ.
და აი ახლა ამ მოწმობაზე გვეუბნებიან, რომ ეს მოწმობა არაფერ შუაში აღარ არის. ეს მოწმობა უბრალოდ პრეტენზიის გამოთქვა იყო რეზიდენტებისთვის. რეზიდენტურა, ესე იგი რეზიდენტურა არ არის, რეზიდენტურაში სწავლა არ იწყება რაღაც გარკვეულ კონკრეტულ რიცხვში, ისე როგორც სკოლაში 1 სექტემბერს ან უმაღლესში გამოცდების ჩაბარების შემდგომ. მას შემდეგ, რაც ერთიან საკვალიფიკაციო გამოცდას ჩააბარებს სტუდენტი, ის ხდება მაძიებელი და არა რეზიდენტი. ამ გამოცდას ვადა, ანუ მაძიებლობის ვადა გრძელდება 2 წლის განმავლობაში.